უნდა დაერჩო. თავი და შემოდი. აი კრიფე ცოტა. 3 4 ბავშვი. ძალიან ნაზი ხარ. უფრო მონუმენტური უნდა იყო, გაიგე? დაჭყეტილი გაქვს თვალები. თქვენი მზერა უნდა იყოს აი აქ, აი აქ. გასაგებია? და სიწმინდე უნდა გამოდიოდეს თქვენი თვალებით. ქალწულებრივი სისპეტაკე. რა იყო, რამე სასაცილო თქვი? ქართულ ცეკვაში სექსუალურობის ადგილი არა. ეს ლამბადა არ არის. არჯობა.